გლობალ ტივის ამერიკელი დამფუძნებლის დაკავებას წინ უძღოდა კონტროლის პალატის დასკვნა, რომელიც ბიძინა ივანიშვილისთვის ჯარიმის სახით 122 მილიონის დაკისრებას ითვალისწინებს. მაკონტროლებელმა მოსახლეობისთვის სატელიტური ანტენების განვადებით მიყიდვა, ამომრჩევლის წინასაარჩევნო მოსყიდვად შეაფასა, თუმცა ირკვევა, რომ კონტროლის პალატის სასამართლოში ცალხრუად წარდგენილი გაანგარიშება უხეშ შეცდომა შეიცავს. პროექტის მომგებიანობის შეფასებისას გამოყენებულ ფორმულაში სახელმწიფო უწყებამ არასწორი მონაცემები შეიტანა. ყოველთვიური მაჩვენებლის პარამეტრით თუ შევცვლით, მაშინ მივიღებთ ასეთ რამეს. აი ეს არის ყოველთვიური მაჩვენებელი. რაც შედეგად გვაძლევს? 257 ლარს. ერთი დათვლით კომპანია იღებს ზარალს, მეორე დათვლით კომპანია იღებს მოგებას. ეს დიამეტრულად ერთმანეთისგან განსხვავებული ცნებებია. ფულადი ნაკადების დღევანდელი ღირებულების ფორმულა სამ ძირითად კომპონენტს შეიცავს. განვადების პერიოდს, ყოველთვიურ გადასახდელ თანხას და გრძელვადიან სეცხზე ეროვნული ბანკის მიერ დადგენილ წლიურ საპროცენტო განაკვეთს. თითოეული კომპონენტის ცვლილება საბოლოო შედეგს მნიშვნელოვნად ცვლის. შესაბამისად, უზუსტობის შემთხვევაში ფორმულის გამოყენება ასს კარგავს. მეორე მხარისთვის, რომ მოესმინა სასამართლოს, ის ამ შეცდომას აღმოაჩენდა, რომელზეც ვისაუბრეთ. გლობალ ტივის აქცია მომხმარებლისთვის 116 ლარად შეფასებული სატელიტური თეფშების 10-წლიანი განვადებით მონტაჟს ითვალისწინებს. პირობის თანახმად პირველ წელს მყიდველი გადასახადისგან თავისუფლდება. დანარჩენი 100 თვის განმავლობაში კი 4 ლარს იხდის. განვადების პერიოდის დასრულების შემდეგ მომხმარებლის მიერ გადახდილი ჯამური თანხა 422 ლარია. ამ გადაწყვეტილებით კონტროლის პალატა გლობალ ტივის ავალდებულებს თითოეული მოსახლისგან მიიღოს 1732 ლარი ნაცვლად 422 ლარისა. გლობალ ტივის ფინანსური მენეჯერის მტკიცებით შეცდომის მიზეზი კონტროლის პალატის განგარიშებაში ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი საპროცენტო განაკვეთის არასათანადო გამოყენებაა. ფორმულაში შეტანილი ყველა სხვა კომპონენტი თვეების მიხედვითაა დანგარიშებული, მაშინ როდესაც ეროვნული ბანკის მონაცემი წლიური მაჩვენებელია. კონტროლის პალატის მეთოდოლოგიას გაუმართლებელს მიიჩნევენ ეკონომისტებიც. კონტროლის პალატა თავის დასკვნაში ამბობს ესეთ რაღაცას. იმისათვის, რომ ეს პროექტი ყოფილიყო იყოს მომგებიანი, ერთი მოსახლიდან მიღებულ შემოსავალმა 10 წლის განმავლობაში უნდა გადააჭერბოს 115 ლარს და 98 თეთრს. გამოიყვანა თვითონ 115 ლარზე ნაკლები, ნებისმიერი ფინანსური, მათემატიკური თუ ელემენტარული გათვლებით ეს უნდა ყოფილიყო 216 ლარი და 0 თეთრი. უნდა აუცილებლად გასაჩივრდეს. მოყვანილი იქნება საერთაშორისო აუდიტორები, მოყვანილი იქნება უცხოური აუდიტორები. და შემდეგ კონტროლის პალატას მთელი ეს ხარჯები ამ აუდიტის დაეკისროს სასამართლოს მიერ. კიდევ უფრო მარტივი შეცდომაა დაშვებული კონტროლის პალატის მიერ ჯარიმის საბოლოო თანხის გამოთვლისას. 17000 სატელიტური თეფშის მონტაჟისთვის გლობალ ტივის მიმართ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ჯარიმა საერთო ჯამში 12 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც სასამართლო გადაწყვეტილებით გაათმაგდა. გლობალში არ უარყოფენ, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში კომპანიამ საქართველოში მართლაც ამ რაოდენობის თეფში შემოიტანა. თუმცა ამავე პერიოდში იმპორტირებული ჰქონდა მხოლოდ 20000 ეგრეთ წოდებული რესივერი. რის გარეშეც სატელიტური თეფში უბრალო მეტალას რჩება და მისი მეშვეობით ტელესიგნალის მიღება შეუძლებელია.